რამე კითხები ხوار დაგჭათ ხალხო? თუ რამე კითხები არ დაგჭათ, მაშინ დასასრულისკენ წავიდეთ, მეც ფრენისთვის მოემზადები. კი ბატონო, მადლობ იმისთვის, რა ქვია, ყურადღებისთვის. ბრავო. მადლობა შენთვის. გამოიყენეთ. კაი რამე. მე შენი ალგორითმები და ამბები, ჩემ საინვესტიციო იმას მოვარგე, სულ დავიკიდე ტრეიდინგი. ოკეი. საინვესტიციო მასშტაბში გამოდგე. ხომ, ანუ გამოდგე. პრინციპის დონეზე უფრო გასაგები გახდა ინვესტიციებში, სად შეიძლება, როგორ შეიძლება რაღაცები დაავერიფიცირო. ოკეი. აჩიკომ თქვა ფსიქოლოგიური საუბრებიც გვინდა. ფსიქოლოგიური საუბრები და ეს შემდეგ. მან შემიძლია მე გელაპარაკო ეგ არის ფსიქოლოგიური. ფასიანი ხო ეს ხა ფასიანი ნაწილი უნდა ახალ ტრეიდინგი ფსიქოლოგიურ გადარა. ნაწილზე თუ ავტო მოვიცალე ფსიქოლოგიურ ნაწილზე მივიღებ ვისაც უნდა. მოვიცალე მაგრამ გაზარდა ოღონდ აი ნაღდათ არ ვიცი ეს დროს ძალიან დიდი ხნის წინ დავაანონსეთ ხო როდის მაშინის რო ხანდათ მაშინ თქვი რომ აი რაღაც ეგეთ რაღაცა სიურპრიზი ქონდა და რამდენი ხანი გაიწელა და ვერ ჩავნიშნეთ ხო ძირითადად იმის გამო იყო რომ მე რაღაცა ვერ ვიცლიდი რა და აი ნუ არა რაღაც არა შენი ფაქტორი არ ყოფილა მარტო წეზი ხა ყველაფერს შენ თავზე ნუ მიიწერა ჩვენი ინერტულობას იქ არ გეუწია და ამიტომ თეზი უცბად ერთ შეკითხვას დაგისვამ. აი როგორც თქვი რომ ეს 3 წლის უკან დაიწყო ამის დატესტვა ამ სტრატეგიისა და რაღაცა და მე როგორც ვიცი დიდი უფრო დიდხნიანი გამოცდილება გაქვს ტრეიდინგში ხო 10 წლიანი მაინც და ანუ რა მაინტერესებს ანუ ეს ეტაპები უნდა გაიაროს ტრეიდერმა რომ თვითონ მიხვდეს რა სტრატეგია ერგება. ანუ თვითონ მიხვდეს ინდიკატორებზე უფრო კარგად ივაჭრებს თუ საერთოდ არ გამოიყენებს თუ კი ანუ თუ ხო ანუ თუ რაღაცას არ დატესტა ვერ მიხვდები მოგერგუხვია ხო ხო და შესაბამისად დრო გჭირდება იმისთვის რომ შენ შენი რაღაცა აღმოაჩინო რაც კარგად გამოგივა ხო რაღაცები არის უფრო მარტივი რაღაცები არის უფრო რთული აი შენ რასაც მე შენ რას მითხარი ესენი რეზისტენსი საპორტი და სანთლები იაპონური სანთლები ეგ არის ძალიან რთული ძალიან რთული მეთოდია, იმიტომ რომ არ არის კონსისტენტ მეთოდი არ არის. ხო, მე პირიქით მან შენ ვერ ხედავ. შენ როგორ არის ცი შორი და რო უყურებ, თითქოს ყველაფერი კარგად ხდება, მაგრამ მე მაგით ვაჭრობას რო იწყებ, აი გაცდა და დაიხურა. ეგრე შედიხარ? თუ არა გაცდა დაიხურა, დაეჯახა, ავიდა და აი როგორ შედიხარ? ანუ მე თქვა წინააღმდეგობას თუ მიდის წინააღმდეგობასთან მე ანუ მანდ ვაკვირდები უკვე მანდ გადავდივარ სანთლები რა დონეზე გაიხსნება და იხურება და მანდ ანუ ხვდები რა სიცი რამდენად ძლიერია უკვე სანთელი მაგით ხვდები გაარღვევს თუ ვერ გაარღვევს მაგ წინააღმდეგობას და იმის მიხედვით ვაკეთებ შესვლას და თუ გაარღვია ეგრევე არ შევდივარ ბატონო Rising Star და რაღაცა Doji Candle და რაღაცა ეგეთ რაღაცებს უყურებ, ან სანთლებს არ მოვნებ. ეგეთებსაც უყურებ, მაგრამ უფრო Hammer სანთლებს და რაღაც ეგეთ რაღაცებს უყურებ. ანუ იმ ეგეთებს იმდენად არა, ვიცი მაგის ისინი. არა, რატო გეკითხები, იცი, ანუ სანთელს უყურებ, მაგრამ უბრალოდ მაინტერესებს რა კუთხე. ანუ ნახე, სანთელი რამდენად ძლიერად მოძრაობს, თქვათ სანამ დაიხურება, მაგიტო ზივარ და უყურებ, რომ აი ა ჩაირთო ხო ახალი თქვა 1 საათიანი სანთელი მაგას უყურებ რამდენად ძლიერად მოძრაობს რა ზევით ქვევით სანამ და ხო აი თქვა რამდენად დახტის ან მაგით ხვდები მოცულობა რამდენად ძლიერია რა ეგ ვოლიუმის ინდიკატორით პირდაპირ შეიძლება რომ ის ქნა აიო ხო უბრალოდ მე ინდიკატორების სტრატეგიაც გავლილი მაქვს თავიდან საერთოდ ეგრე დავიწყე უბრალოდ მერე მივხვდი რომ ინდიკატორები უბრალოდ აზროვნების უფლებას მართმევდა რა საშუალებას უბრალოდ ანუ როცა ინდიკატორებს ვიყენებდი ხვდებოდი რომ ვაფშე ვერ აზროვნებ რა ანუ დამოკიდებული ვარ ინდიკატორზე თქვა როდის გადაკვეთავს მაკდიზე ის იმას და ეგრე ვაკეთებდი შესვლებს ასე იგივე ერთადერთი ანუ რთული შენ ამბავში არის ის რომ არის ძალიან სუბიექტური შენი ვაჭრობის სტილი არ იქნება კონსისტენსი არცერთ ვარიანტში. ანუ როგორც არ უნდა მითხრა ახლა შენ რო აი კი ისუ ესე შვები, მაინც არ იქნება ეგრე.
ხან ისე შვები დარწმუნებული ვარ და ხან ასე. მაგის სტატისტიკა აწარმოო ჟურნალში, როდის რა გადაწყვეტე და რატო. Da, გაგიადვილდება, მიხვდე, რამდენად სულ ერთნაირად ჩვევი. კი. რამდენად ერთ შემთხვევაში ერთ დიო გადაწყვეტილებას იღებ. კი, აი, წინ სხვა სტრუქტურა არ გამოგივა. Კი, აი, წინა მე ჟურნალსაც ვაწარმოებ, რა თქმა უნდა, წინა აკაუნტზე, მაგალითად რეალურზე ვტესტავ, მე ეს მირჩევნია და მაგალითად მქონდა, რომ აი მოუთმენლობის პრობლემა მქონდა უფრო რა, უფრო ადრე შევდიოდი რეალურად რა. Ei bine, da, ei gamoastore, da, ei clau bralod, picrobro, pro gadaglilobris, moment is gamot avagi, ramtliani account. Ramtliani account, da, da. Nu, otmaz 10% ira. Șei leu metru ceave, eu când stau vași. E nica. Anu, eha, indicatorul zila paragon. Da, anu, indicatorul se aibă tot zgadat, anu, confuz gazdos, da, maltoel, indicatorul. Arțul da ieșe în zvane, da, nu, ers gada glise, da, e gheti realura, dar una și așa, doma, cu el a pus seha. Ai auto, cu ei nu-i sau le cam pe ori, ai rat, gada, ce ma dai, ce ti ti dam locurile bune, ghismenta, trende ghismenta, da, e me ce am trăit de seha, da, în mehmareba, indicatorul bis confluența ei. Te i trei indicitat sunt interese, vi, ai și trei indicitat sunt poziție, bis ma caxte, de scalpero, fide, o scanda, da, da, ძალიან მეხმარება ინდიკატორები. აი ეს კონფლუენსერს მაძლევს, რომ ანუ ვერ შემიძლია დავიდიდო რა. ანუ აქედან 70%, აი ჩემთვის უკვე 45% ამი აი რაღაცა. კონფლუენსი უკვე ხსნი პოზიციას რა, იმიტომ რომ კარგია და სხვათა შორის ანუ ხშირად ვერ ვიცლი ხოლმე რა, უბრალოდ გადავაოლებ ხოლმე თავს ჩემ მუშაობის გრაფიკიდან გამომდინარე. ძალიან კარგი ვინრეიცია რა. 7-დან 6 მაქვს ხოლმე რა, ოღონდ swing პოზიციებში. Სულ, იმიტომ რომ აი სკალპერებს ესე გვერვა ხა და აი არ ვიცი ესე უხეშად რომ ინდიკატორები მღლის ხო მე ვერ ვიტყვი რა, პირიქით ძალიან მეხმარება ბევრამეში რა. სანთლები სხვათა შორის აი ადამიანზე არის ეგ, ანუ ვის როგორ მაგიტო ვიძახი, მაგიტო რო კითხები არის ხოლმე რომ აი ამას ესე ვიყენებ და ეს სწორია, ან რაღაცა, ან მე ამას ვიღენებ და მე იმას და ეს სწორია, თუ ყველაფერი უნდა გამოვიღენო, აი იმდენად ინდივიდუალური არის ეგ, რომ არ არსებობს სწორი და არასწორი მაგამავში რა, საერთოდ არ არის. ანუ არ არსებობს რა, ვერავინ მაგას ვერ იტყვის, რომ აი ეს მეთოდი არის, ის მეთოდი, რომელიც უნდა გააკეთო. არ არსებობს ეგეთი მეთოდი. კი, აი ძალიან ბევრი არის რა, ვაფშე გები, ბევრი ჯერსაც არის ხელი თავი სტრატეგიები თავს და რა ვიცი. Ყველა ადამიანი ინდივიდი არის და ყველა შეუულია, ანუ ახთან შეგიძლია ბევრნაირად შეუფულია რა. არ ხარ დამოკიდებული კონკრეტულ რამეზე. აჩიკო მიკითხა money flows როგორ იყენებსო, ეგ მაინტერესებს. არ ვიღე. ო, ხანდახან აი ძალიან მოკლე პასუხები რა ასე. გამოყენებადი ისენია ხოლმე რაღაცა ინდიკატორები, რომლებსაც რატო გაგზავნეთ, რომ ყველა უნდა იყენოს. რა ვიღე, არ ვიღე. დანარჩენს ასერტ ინდიკატორ, ერთ ინდიკატორზე ვერაფერს ვერ გეტყვით. ის სწორი მიდგომაცაა ეგრე, იმიტომ რომ მართლა დიდი შრომა უნდა ტრეიდინგს, ისეთი რამე არო, დიდი შრომა უნდა და ანუ ეგ დაახლოებით როგორი რაღაცა იცი, რაღაცა აი ჩემი რაღაცა უნდა გააჩუქო შრომა და რა ვიცი. შორტკატებს არ ვაჭრობ. ა მე ვაფშე არ ვაჭრობ ხალხო, მე მარტო ინვესტიციებში დავბრუნდი, პირველად რო შეხვდით თეზის, მაშინ სკალპერობდი მე. და მერე მიხვდი რომ ჩემი არაა სკალპინგი. ინვესტიციებიც არის ვაჭრობ. კი, ხო ანუ ეს ნაწილში რა, რეალურად ვაჭრობ ფაქტობრივად ერთ წლიანზე ან წელიწად ნახევრიან მოგებებზე. ახლა ყოველ შემთხვევაში მაინც. ხო, და მე დაგეგმილია ის საინვესტიციო პორტფელი, როგორ იყიდება, რა ლოგიკით იყიდება, რა პრინციპით იყიდება და ნუ აი ბექ-ტესტი ახლა რას ახსენა თეზი თუნდაც ამ ალგორითმის ნაწილში, იგივე ბექ-ტესტები ვაკეთე
რო ჩამედო ინვესტიცია რა რისკებთან მქონდა დაკავშირებული და სხვადასხვა პარამეტრები მქონდა აღებული. მე რაღა ეგ პარამეტრები დავფილტრე და რა პარამეტრების დამჩა იმას ვიყენებ დღეს. რაღაცებს დღესაც ვფილტრავ მეც რა. რაღაცები მუშაობს, რაღაცები არ მუშაობს, რაღაცები დროში აღარ ვარ გამერე. რაღაცები უკეთესი ჩნდება, რა ვიცი, აი ბლოკჩეინ ანალიტიკას თუ ვერ ვაკეთებდი კარგად, რა ვიცი, 3 წლის წინ დღეს უკეთესად ვაკეთებ. ქართველი ვორენ ბაფეტი ამიშოვანი რაღაცა ბოდიში ვიღაცას გავაწყვეტინე ზამიშოვანი რაღაცა არის ტაიმფრეიმები არის ის გადაწყვეტილება რაც თქვენს ცხოვრებას რადიკალურად ცვლის იმის მიხედვით როგორ ტაიმფრეიმზე ივაჭრებთ იმის მიხედვით დაკავებულობა არის ამ რაღაცა პროცესის მიმართ რა და ზამიშოვანი არის რომ ისე დაკავდეთ როგორც გაწყობთ იმიტომ რომ ეს ნებისმიერი გინდა ეს ალგორითმი გინდა რა სისტემაც არ უნდა მოიფიქროთ თქვენი ყველაფერს ჭირდება კონსისტენსი, სულ კეთება, სულ ერთნაირად კეთება, მარტო ეგ მუშაობს ვაჭრობაში. ვაჭრობაში არ მუშაობს ის, რომ ბახე ხელ მოვიგე და უბრალოდ ეგეც მუშაობს, ოღონდ ეგ არის ლატარეა და შემთხვევით შეიძლება მოიგო. მაგრამ იდეაში ვაჭრობაში მუშაობს ერთი და იგივე სისტემის ბევრჯერ გაკეთება. ეგ მუშაობს, მეტი არაფერი არ მუშაობს რა. ხო და თუ რაღაცა ისეთ სისტემას აირჩევთ, რომელსაც ვერ ასწრებთ ან იმდენ დრო მიგდით მაგაზე ან მომავალში მიხვდებით რომ აუ ეს თურმე მთელ დღეს მაკარგინებს და რაღაცა ვერ გაყვებით და გამოვა რომ რაღაც ეტაპამდე მიყევით შეიძლება მომგებიანი სისტემა ქონდათ არჩეული მაგრამ იმდენი დრო არ დაგროვდა რომ ეს სისტემა მომგებიანი გამოსულიყო ეგ არის რა კი თან ან ცხოვრების სტილსაც გააჩნია როგორი ცხოვრების სტილი გაკეთა ყველაფერი ანუ გადაცემა რო საკეთებელი გაქვს პლუს კიდე რავი კიდე სხვა საქმეები როცა გაქვს მაგროს სკალპინგით ვერ დაკავდები კორპორაციაში მე ვერ დავყავდები რა, ანუ აზრი არ აქვს. იმდენი დრო უნდა ვხარჯო, რომ ის საათი ალტერნატიულ დანახარჯი მეტი მაქვს და შესაბამისად მირჩევნია ის ალტერნატიულ ბენეფიტები, რაც მაქვს იმ დროს, რომ შეიძლება გამოვიყენო, ის გამოვიყენო და აქეთ ეს კონდეს შვიდა დრო ვიყო რა. და სიმშვიდე ძალიან დიდი მშობლობა ჩემს პირადად ახლა. ვოთმინების უნარი კიდე გამოვიმუშავე. სამი თვე შეიძლება 0-ზე დავჯდე, მაგრამ ინვესტიციო პორტფელს ხელს ავკიდებ საერთოდ. ვიცი რომ ეგ არის აკრძალული ილეთი ჩემთვის. ქართველი ვორენ ბაფეტი ხარ. ძაჯე ცოტა მიკლია ძან, აი ესე მიკლია. ძაან კაი მაგალითი არის ვორენ ბაფეტი. ვორენ ბაფეტი არის იდეალური მაგალითი კონსისტენსის. ვორენ ბაფეტის წლიური მოგება რა არის ესე? 5%. 20. და ეხა წარმოიდგინოთ რა, 20 საშუალო რო წარმოიდგინოთ. აი ეხა ვიღაცა რო იწევს, აა 20% და მე 1000 დოლარი წუთი, რა აზრია 200 დოლარი თუ რაღაცა. 20% რო წარმოიდგინოთ, სულ რო ეს 20% ერთმანეთს დაადოთ რა. ყოველ წელიწად. გადათვალეთ და ჯამში ძალიან სწრაფად ადიხართ. კი. ეგ არის, ამი კაცი ახერხებს რომ მილიარდებითაც 20% დაწევოს. ეგ არის კონსისტენსი. ზუსტად. და რაც უფრო თანხა იზრდება ლიკვიდურობაში. ალგორითმის პრობლემა ეგ არის. კი არა და ნებისმიერი სავაჭრო სისტემის პრობლემა ეგ არის და ამ სისტემასაც მე რასაც ახერხე გეუბნებით, მაგის პრობლემაც ეგ არის რა. რაღაცა ოდენობაზე რო ახვალთ, სხვა რაღაცა დამატებით პრობლემები შეგექმნებათ. რასაც ეს ალგორითმი ვერ ფარავს. მაგალითად, სლიფიჯის პრობლემა. რო ბოლომდე ვერ ამოიყიდა ის ოდენობა, რაც გინდოდათ. ამიტომ რისკის ოდენობას შემცირება გიწევთ 2%-დან 1%-ზე დაციოთ. ეგ რას ნიშნავს? ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ მოგება გაანახეთ. ეგრე მაგას ნიშნავს. და ასე შემდეგ, ასე შემდეგ რა. აი, ბაფეტის თემა ეგ არის, რომ ადამიანი ახერხებს რაღაცნაირად, რომ ყველანაირი თანხით ერთი და იგივე მსგავსი მოგება დააწერებს რა, ერთი და იგივე თანხა, სხვა და განსხვავებულ თანხებს რა, ეგ ძალიან მაგარი რამე. ისე რაც უფრო დიდი თანხა გაქვს, პროცენტობა უფრო რთულია გამოიმუშაო, თუ საერთოდ თანხაზე არა და მაგას ვიზახი, რთულია, კი, რაც უფრო დიდი თანხა არის, მით უფრო ძნელი არის, მე რომ იმას დაადო პროცენტულად იგივე ნაწილი, იგივე თემა, რასაც იქამდე წერდი. აი მაგალ ბოდიში, აი მაგალითად აი 100000 დაიწყე ხო ტრეიდინგზე ვსაუბრებ ახლა ამ შემთხვევაში და თქვა უკვე აი კვარტალში ერთხელ აკეთებ 100000-ის 10%-ს ხო რა და კარგი სტრატეგია გაქვს თქვა 5 წელი ესე მუშაობდა უკვე აი თქვა 100 მილიონიანი დეპოზიტი რო გაქვს
იგივე რო გააკეთო, ვერ გააკეთებ? ვერ გააკეთებ. ანუ ესე კვარტალურად 10%-ს ვერ დააწერინებ. და სხვადასხვა მიზეზები აქვს რატო? ერთ მიზეზს გეტყვით. ერთი მიზეზი არის ის, რომ თქვენ რაღაცა ტარგეტები გიყენიათ და თქვენ რო 2%-იანი თქვათ ის გიყენიათ, რისკის ოდენობა რა. ანუ რაღაცა ძალიან დიდი თანხით გაგვდით take profit-ი რა დაყენებული რა და მაგდენი უბრალოდ გამყიდველი არ იქნება ბაზარზე. მე ვეთ. აჰა, გასაგებია. ან stop loss-ი რო გიყენიათ და გინდათ რომ მოიშოროთ რაღაც აქტივი რა. ფიზიკურად შეიძლება მაგფასში აღარავინ აღარ გაიყიდოს და გაგცდეს ფასი. და წავიდეს ქვევით, თქვენ გძინავთ ამ დროს არხეინად თარ და ეს ფასი კიდე მიექანება დაბლა და თქვენი stop loss-ის არჩა სადაც. აი ეგეთ მაგალითები ბევრი არის ხოლმე დაჟე პატარა ლიკვიდურობაზე, ანუ პატარა ლიკვიდურობა, როცა შენ კი პატარა ლიკვიდურობა გაქვს, მაგრამ დიდ თამაში ხარ რა და იდეაში არის ხოლმე მომენტი, როდესაც 70% გიყიდება, 60 გიყიდება, ანუ 100-მდე არ მიდის რა, იმიტომ რომ მყიდველი არ ხვდება. აი ეგეთ მაგალითს ყובה, მე მგონი თეზი ხო სწორად გავიგე. პატარა პატარა ის თუ გაქვს ბალანსი, ვერ მოყვებით მაგაში სნიპიჩი, შანსი არ. პარა ხო არის ხოლმე ეგეთ შემთხვევაში. დოდენებაზე მოყვებით მარტო. ხო არის ხოლმე შემთხვევა, რომ შენ შეიძლება პატარათი იყო, მაგრამ ქონია შემთხვევა, რომ რაღაც ფაზზე წასულა, მაგრამ არ გაყიდულა მთლიანად 100%. არის შემთხვევა, როგორც ძალიან შემთხვევითი არის ეგ და გეტყვით რა დროს შეიძლება მოხდეს ეგეთი რაღაცა. აა, ოკეი. დიამაგის. აი შეხედეთ, თქვენ იყენიათ რაღაცა ფასზე, თქვა, აი რავი, $5-ზე მინდა გავყიდო. და გიყენიათ რავი, სულ $100 აქტივირებთ რა. და ვიღაცა $5-ზე ყიდის მილიონის დასწდებით და ანუ მაგდროს ხო და მაგდროს მოყევი ხო აი ეგ ხო ხდებით რომ აი ვიღაცამ ზუსტად თქვენი ფასი დააყენოს და აი ძალიან პატარა შანსია მაგის როცა ფასი ოკეი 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 ისმა თუ რამ ხელა ფასი ძალიან გრძელია რა და ანუ პატარა შანსი ძალიან პატარა შანსი ხო თუმცა მე მქონია ერთ ხელ ორჯერ ძალიან რა ხო ეგ არ არის რომ ვიღაცამ გაგიხსნა რაღაცა მაგალითად. ვიცი, ვიცი, კი, კი, ხვდები. ძალიან შეიძლება იყოს. ხო, ხო, ვიღაცა ჩემ აქტივს იქ დარწმებული რა, აი არ ხვდებ და ანუ ჩემ. არა, ხო, ანუ შემთხვევით ვიღაცამ, შემთხვევით რა და ვიღაცას უნდა მაგფასში ბევრი გაიყიდა და შემთხვევით თქვენი. კი, კი, კი. ხო, აი მაგას ამბობდი ზუსტად. არა, ნუ შეიძლება იყოს. აი, მე მგონი ეგაა სულ რა, ეს ალგორითმებიც ყველაფერიც. ოკეი. მადლობა თეზი. თქვენი რაღაცები თუ გეკნებათ, მე აი რავი დაფიქრდით და ან მე თქვა რაღაცა კიდე რაღაც დაგაინტერესა დეტალი და შეიძლება მომწეროთ რა და გეტყვით მაგაზე რა. ნუ ვაფშე კრიპტობაზრის ჯგუფში დაწერეთ ამ კითხვებთან დაკავშირებით, რავი რა ისინიც გეკნებათ მე უკვე პროცესში რა, რაც ამოვა. ამას დაკავშირებით და რავი ან ჩაოლებრად იმას ვიზამთ რა. ოკეი. ოღონდ კაი არის რომ და მაადრესოთ მაშინ, იმიტომ რომ შეიძლება გავმაზო, უბრალოდ მე. არა, შენ მოგნიშნავ ხოლმე. არა, როცა მოგნიშნავ, ესე იგი მაგ კითხვაზე მოგნიშნავ რა. ოკეი. იმიტომ რომ რატო იცი, ახლა YouTube-ზეც ხო დავდებთ ვიდეოს, ნუ რაღაც ნაწილის, შეიძლება რაღაც ნაწილი დავდოთ, სრულად არ დავდოთ რა. ყოველ შემთხვევაში, რომ შენც არ გაგიუფასოროთ შრომა და რაღაც. არა, რატო ეს ზოგადია. ანუ ეს არის როგორ უნდა აეწოს, ასე რომ რაც გინდა ის დადე. ოკეი. აქაც მე ჩემ იმაზე მარტო როგორ უნდა აწყო იმაზე ვლაპარაკობ, რა ვაწყე იმაზე ხარ ვლაპარაკობ და ეგ პრობლემა არ არის. კი. ბევრი შემოვა მე მესენჯერში და მაგიტო გეუბნები მაგას. ანუ რავი არ არის. ოკეი. კაი, ხალხო მოკლედ მადლობა. მადლობა თეზი. მადლობა. მადლობა თეზი. მადლობა. დროებით და გნახავთ რა მე. Kargat, kargat, kargat. Recording stopped.